საღამო მშვიდობის მეგობრებო, მაინინგთან დაკავშირებით მინდა მომდენო ვიდეო შემოგთავაზოთ, ვინც მაინინგით ხართ დაკავებული და ვისაც ეს სფერო გაინტერესებს. ალბათ თქვენთვის საინტერესო იქნება, რადგან ახლა ვისაუბრებ, მოკლედ ყოველი თვის დასაწყისში გთავაზობთ ხოლმე შედეგებს ჩემი მაინერების დაახლოებით 11 თვე გავიდა, მოკლედ რაც მაინინგი დავიწყე ამ ეტაპზე. ჩემი hash rate-ი არის 174 MHz-ში. დღიური გამომუშავება შეადგენს, აი როგორც სურათზეა, $7.22 და 0.0024 Ethereum-ს გამომუშავებ დღეში. ეს არის დაახლოებით თვის მანძილზე $216 ამ მონაცემებით, იმ ფასით, რაც ეხა Ethereum-ი იღირს. მოკლედ, გამდინარე იქიდან, რომ მაგალითად ეს არის 10000 ლარიანი ინვესტიცია, რაც ჩადებული მაქვს მაინერებში, მთლიანობაში, ნუ მაქსიმუმ 11000. ცუდი შედეგი არ არის, რომ შევადაროთ მაგალითად ერთ-ერთ სახლს, რომელიც შეძენილი მაქვს რამდენიმე წლის წინ და ვაქირავებ $200-ად და სახლის ფასი დაახლოებით ალბათ $40000-ია. ხდებით რამდენად დიდი სხვაობაა, ხო? მართალია, მაინინგი შეიძლება ესე დიდხანს აღარ გაგრძელდეს და იმ დიდი ხნის მანძილზე აღარ იყოს ისეთი მონგებიანი, როგორიც არის, თუმცა ამ ეტაპის მონაცემებით და იმ მონაცემებით, რაც მაქვს გამომუშავებული ეთერიუმი დაახლოებით 1.6 ეთერიუმს შეადგენს, 1.75 ეთერიუმს სადღაც, და 10000 ლარიანი ინვესტიციისთვის მართლა ძალიან კარგი შედეგია. სისტემატურად დაახლოებით ამ 11 თვის მანძილზე გამოვიმუშავებდი დღის მანძილზე სადღაც მინიმუმ $13, $14-ადს, მაგრამ ეხა ეს ბოლო პერიოდი მართალია დოლარში შემცირდა გამომუშავება, მაგრამ თვითონ ეთერიუმის რაოდენობა 0.024-ს არ ჩამოცდენილა. შესაბამისად, ჯერ კიდევ კარგი ინვესტიცია არჩება, ჯერ კიდევ კარგი ინვესტიცია შეიძლება ჩავთვალოთ ეს ყველაფერი. თავისი თავი ასე თუ ისე ამოიღო, მე რა უქენი ხა იმ ეთერიუმს გამომუშავებულ ეთერიუმს, როგორ მოვიხმარე, დავკარგე თუ სხვა მიმართულება მივეცი, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ დაახლოებით 11 თვეში გამომუშავება შეადგინა 1.75 ეთერიუმი 10000 ლარიანი ინვესტიციით. ამ ეტაპზე მაინინგის დაწყება არ ვიცი, თქვენ გადაწყვიტეთ რამდენად გიღებთ, რამდენად არ გიღებთ. მე თავის დროზე გამომუშავებული ეთერიუმით, რომ ყოველ ჯერზე მეყიდა ახალი ვიდეო ბარათი, ეს ყველაზე კარგი ვარიანტი იქნებოდა, რაც არ გავაკეთე. თუმცა ეხა უკვე დაგვიანებულია ჩემი აზრით. აი ხა რომ ვიწყებდე 0-დან, თვლი რომ დაგვიანებულია, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ უკვე მაქვს ვიდეო ბარათები და ვცდილობ მოვიმატო hash rate-ი, ამ შემთხვევაში თვლი რომ დაგვიანებული არ არის. მაგრამ აი თუ 0-დან ვიწყებ, თვლი რომ ცოტა გვიანია, მაგრამ მაინც ნუ მიიღებთ ჩემ რჩევას, როგორც ფინანსურ რჩევად, გამომდინარე იქიდან, რომ თავიდან როცა მეც ვიწყებდი მაინინგს, ვერავინ ვერ მეუბნებოდა, რომ ეს იყო სწორი დრო, ეს იყო კარგი დრო. ყველა იმას ამბობდა, რომ უკვე ძალიან დაგვიანებულია, მაგრამ როგორც ხედავთ, გავიდა ერთი წელი და ჯერ კიდე აქტუალურია მაინინგი. მაშინ როცა მაინინგს ვიწყებდი, ფიქრობდი იმაზე, ერთი წელი მაინც თუ გასტანდა ეს ყველაფერი და როგორც ხედავთ, თითქმის გავიდა ერთი წელი, საკმაოდ დიდი მოგებაც მომიტანა. აი დოლარებში რამდენი გამოდის დღევანდელი კურსით, რომ დავიანგარიშოთ ეთერიუმი. ეხლა გეტყვით, ეს არის $3100. დოლარებში გამოდის ახლობით $5115. და ეს არის სადღაც 16000 ლარი, მოკლედ დაახლოებით ალბათ 6000 ლარის პლუსი გამოდის დღევანდელი კურსით თუ დავიანგარიშებთ, მაგრამ ნუ დაგავიწყდებათ, რომ $4700-ზეც ვიყავით ასული, ეთერიუმის ფასი იყო $4700-ზეც და მაშინ იმ პერიოდისთვის დაახლოებით $8000 იყო, თუ $7000-დან $8000-ამდე იყო დოლარებში გამომუშავება.
ამიტომ სულ ეს არის რაც მინდოდა მეთქვა და ახლობით ამ ეტაპზე დეკემბრის დასაწყისიდან დღემდე გამომუშავებული ეთერიუმი არის 1.3 ხა ვეკითხვით 0.11 ეთერიუმი თუმცა გამომდინარე იქიდან რომ ამ ეტაპზე გაზფი საკმაოდ მაღალია და ავტომატურად ეს ეთერიუმები არ ჩამერიცხება და რომ მოვითხოვო ამ ეთერიუმის ჩარიცხვა უნდა გადავიხადო ცოტა მაღალი საკომისიო და ამიტომ უბრალოდ თავს ვიკავებ დაველოდები სანამ 0.2 ეთერიუმამდე ავარდა ავალ და შემდეგ ერთიანად 0.2 ეთერიუმს მოვითხოვ და ის პროცენტი რაც უნდა წაიღონ აი ამ მოთხოვნის გამო რაც უნდა გადავიხადო და ახლობით ალბათ $15-20 იქნება განაწილდება 0.2 ეთერიუმზე და არა სათითაოდ 0.1 ეთერიუმზე. ალბათ ვინც მაინინგში ხართ მიხვდით რასაც ვამბობ ვინც არა მაინინგებთ, ნუ ალბათ არც გაინტერესებთ რა ზოსაუბრ. მოკლედ ჯერჯერობით მაინინგი ისე მომგებიან საკითხად რჩება, ისე მომგებიან ბიზნესად რჩება და ნახოთ კიდე რამდენ ხანს გაგრძელდება ეს ყველაფერი. მადლობა დიდი ყურადღებისთვის და ნახვამდის.